რა შეგემთხვა ცხოვრებაში ყველაზე სასაცილო? სასაცილო? ვიღაცა გოგომ გამაჩერა, ქუთაისელი ვარ და მეკითხება ყველა სასაცილო რა შეგემთხვა ცხოვრებაში. ეგ იყო სასაცილო არ არის, ეგ სასაცილო ისტორია. სასაცილო ისტორია რა ხდება? გაგეცინა თუ აი. კაი, ეხლა არ ჩავსვათ კამერას. ორი წამი, მართლა არ გახსენდება რამე სასაცილო. აა რაფერ მოგივართ ახლა ისტორია? უზრდელობები ძირითადად. რაცხანაირად იქნება. რაცხანაირად იქნება და ახლა ისეთ ისტორიას მოტყუებ, ვეღარ ჩავსვამ და მე სასაცილო არის იმდენი. კაი, მართლა სერიოზულად მომიყევით. ძმაკას იყოს ბაზუკას უძახით, მეტი საცილო რა გინდა რო გაგე. მეორე სასაცილო მოიყვეთ. ჩემ ძმაკას მოუკვდა ბაბუა. ორივეს ერთნაირი სახელი და გვარი ჰქვია და რომ მივდიოდით პატარა ჩვიცე, მანქანამ გამოიარა, გაგვაჩერა და ვინ მოკვდაო და მე ვთქვი ეს სახელი და გვარი. ვთქვი გადაირია ახალგაზრდა გონდა და ბაბუა მის მოკვდა რა სინამდვილეში. გაჩერე, გაი. ე 10 ლარი არ მოვიგეთ. არ მოვიგეთ. არა, ესე ეგ არ არის ხო. ხუთი. ხუთი? თქვენ? რა შეგემთხვა ცხოვრებაში ყველაზე შენ იგი მოუღერვი? მე ვარ ისეც შენ იგი მოუღერვი, ძმაკაც რომ მოდიხარ შენ და პანაშვიძე და პანაშვიძე მოდიოდა, ბაბუა ჩემ პანაშვიძე მოდიოდა ძმაკაცი და ვინ მოკვდაო და ჩემზე უთხრა იგი მოკვდაო. რაღაც რამდენი ამბავი.